Звану და დამო დღეს ავიკითხეთ სახარებიდან იგავი თესვანის შესახებ. ეს ცნობილი იგავი და როდესაც დავიწყე მომზადება ამ კვირის გადაგებისთვის და ვნახე რომ ეს იგავი იყო საკითხავად, კვირის საკითხავად, ძალიან გამიხარდა, რადგან გამახსენდა გაბრიელ ეპისკოპოსის ორი ქადაგება, არაჩვეულებრივი ქადაგება ამ თემაზე და გამიხარდა ის უპირველეს ყოვლისა, რომ უკვე დასაწყისშივე თემა მზად ჰქონდა, მხოლოდ უნდა ფრაგმენტულად ამომეწერა გაბრიელ ეპისკოპოსის ქადაგებიდან ეს დიდებული სიტყვა და მომეტანა თქვენამდე. მაგრამ ყველაზე მეტად კიდევ ვიმეორებ, რომ გამიხარდა ის, რომ ეს არის არაჩვეულებრივი ქადაგება. არაჩვეულებრივად ხსნის ამ იგავს. და ისეთ სიხარულში ვიყავი, ძალიან დიდი სიხარული დამეუფლა და მე ვიფიქრე ესეთი რამე. რატო დამეუფლა კაცო ესეთი სიხარული? დიდი მამები, იოანე ოქროპირი, ბასილი დიდი, უამრავ ძველ შუა საუკუნეების მამებს, შედარებით თანამედროვე მე-19 საუკუნეების მამებს აქვთ განმარტება ამ იგავისა. და ვფიქრობ, რომ რატო ვთვლი, რომ გაბრიელ ეპისკოპოსის ქადაგება, რაღაცა ჩემში ესე ჩავთვალე, ჯობია მათ ქადაგება. უბრალოდ ჯობია როგორ რაღაცა ეს ავირჩი, ესე იგი ეს ვამჯობინე. რატო? იმიტომ ხო არა მეთქი, ვიფიქრე, რომ აი ხო არის ქართულ კაცს აქვს. ამერიკაც მინახია ზოგი იტყვის, აფრიკაც, ევროპაც. თუმცა უკვე ყველაფერი მინახია ტელევიზორი, ისი ადვილი ეს ქვეყნები, ქალაქები ნახო, რომ თითქმის იქ იყავი თითქოს და იქ შენ თვითონ ნახე, რომ უყურებ ვიზუალურად. მაგრამ რო იტყვის ქართველი კაცი, ჩემი გურია იმერეთი, ყველაფერს მირჩევნია. არის ხო ესეთი გრძნობა ქართველში, ნამდვილ ქართველში. ვიფიქრე, რომ რაღაცა ესეთი გრძნობა ხო არ დამეფრა და ამიტომ ხომ არ ავირჩიე. და მოკლედ რომ მახსოვდა, რომ არაჩვეულებრივი ქადაგება იყო, კიდევ ერთხელ გადავხედე და მივხვდი, რომ ამიტომ არ ამირჩევი. ეს არის ძმანო და დანო, რაღაც სასწაული ქადაგება. ორი ქადაგება მე ორივედან ფრაგმენტულად ამოვიღე. ეს არაჩვეულებრივი ქადაგებიდან ორი ქადაგება შევამოკლე და ერთად გავაერთიანე. რომელსაც აგიკითხავთ, მაგრამ წინასწარ მინდა გითხრათ, რომ ეს არის რაღაც არაჩვეულებრივი ქადაგება, ძმანო და დანო. და მე საერთოდ მიყვარს აი ესეთი თემა ესეთი, როდესაც წმინდა მამები ამტკიცებენ ღვთის არსებობას. აი მაგალითად, იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ახლა ვინმე იტყვის ნორმალური, რომ მზე არ არსებობს, თუ იტყვის, რომ მზე არ არსებობს, ნუ არანორმალური, ხო? ხო და რატომ ვერ იტყვის? იმიტომ რომ მზე არსებობს, ხედავთ ამას და ვერავინ. და ოქროპირი ამბობს, რომ მოციქულთა, ეს ხშირად ვიმეორებ ხოლმე. აი უსწავლენ, გაუნათლებენ, არაფრის მქონენ, მოციქულთა ქადაგება და შემდეგ სოფლიოს მოქცევა, ეს არის უფრო დიდი დასტური ღვთის არსებობისა, ვიდრე მზე, რომ მზე არსებობს რვა დასტურებს. უფრო დიდი. ამიტომ როგორც ამას ვერ იტყვი, რომ მზე არ არსებობს, ასევე შეუძლებელია თქვა, რომ ჭეშმარიტი რელიგია არ არის ქრისტიანობა. იმდენად ესე იგი მოციქულთა ქადაგება ამას ამტკიცებს, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არ ყოფილიყო ვინ რომ ქრისტე რომ ჭეშმარიტი ღმერთი არ ყოფილიყო და ქრისტეს არ ემოქმედა და არ მიიღო ფაქტს ქრისტიანობა, მაშინ რომ არ მიიღო ესე იგი ხალხს ქრისტიანობა, მაშინ ესე იგი რომ მიიღო ქრისტიანობა, ეს არის უტყუარი მტკიცება ქრისტეს ძალისა და ქრისტეს ჭეშმარიტი ღვთაებრიობის. უტყუარი ძმანო და დანო. იმიტომ რომ ვიცი, ჩვენ შეუძლებელია ხა გამოვიდეს ვიღაც მებადურები არაფერს და დაიწყოს თან ესეთი ქადაგება. ესე იგი ამ ქვეყნიურის ბევრი რამის უარყოფა,
და მარადიული ეს ამას არ მიიღებდა არავინ. მიიღეს იმიტომ რომ ისინი ახდენდნენ სასწაულებს და ქრისტე ეხმარებოდა მათ. ესა უთხარი. აი ესეთი თემა მე ძალიან მიყვარს და აქ გაბრიელ ეპისკოპოსის ხადაგებაში მე დავინახე აი ეს თემა ზუსტად განსაკუთრებით ბოლოს მე მივაქცევ ამას ამ სიტყვებს ყურადღებას რომ ნამდვილად პირდაპირ მტკიცებაა აი თქვენ ნახავთ ღვთის არსებობის ისე ელაპარაკება გაბრიელი ღმერთს რომ აი ვერც დაუშვებ რომ რა შვება ეს კაცი აი გეგონება გამოცხადებულ ღმერთს ესაუბრება აი მე ვეცდები რომ ეს თქვენამდე მოვიტანო და რაც მე დავინახე თქვენს დაინახოთ ის ძმანოდა და სანამ დავიწყებდი ამ არაჩვეულებრივ ქადაგებას მე კიდევ გამახსენდა ერთი რამე ეს ხშირად მივთქვია და კიდე მინდა დავამატო კიდევ ერთხელ გავიმეორო იმიტომ რომ ჩემ მოგვარეს ეხება ეს კარის მეზობელი ასე ვთქვა კიკოძეების გაბრიელის მამის იყო ბოლქვაძე ერთი ბოლქვაძე კაცი და ეს გაბრიელი იყო მრავალშვილი ერთ-ერთი ნაბოლარა ესე იგი 8 თუ 10 შვილი ყავდათ ესე იგი კიკოძეებს და ბოლოს დუხჭირად ცხოვრობდნენ და ბოლოს როცა შეეძინა ტყუპები შეეძინა გაბრიელთან ერთად და დამწუხდეს გაბრიელის მამა ეს ბოლქვაძე გადავიდა მოსალოცად რომ წარმოვიდგინოთ ახლა გურიაში ოიცი დასავლეთში არავინ მიდის ისე ხელცარიელი ასეთ შემთხვევაში და წავიდობა ალბათ ჩხავერით თოქით ხელში მიადგებოდა და მიადგა და რონახა რომ ჩამოტირის ყველა ცხვირპირი კაცო გაგიჟდეს კაცი ბოლქვაძე ეუბნება რა გატირებთ კაცო რა ჩამოგტირი ცხვირპირიო აი ბაღანეა შეიძლება ის ვინც გასახელებ მომავალში და მართლაც წინასწარმეტყველური აღმოჩნდა ძმანოდა დანო კიკოძის მეზობლის ბოლქვაძის სიტყვები და მართლაც გაბრიელმა იგი ოჯახი და მთელი საქართველო ასახელა საოცრად თქვენ იცით გაბრიელს იწევდა რუსეთის დიდ ეპარქიებს აძლევდა წმინდა სინოდი რომ ჩაებარებინა იმდენად განათლებული იმდენად დიდი მქადაგებელი იყო გაბრიელი და გაბრიელმა საქართველოს სიყვარულით აირჩია ესე იგი საქართველოს და დაბრუნდა და აქ მოღვაწეობდა მაშასე მე ვეცდები ძმანოდა დანო ეხლა შეიძლება მოხდეს ისე ღმერთთან უკნას რომ მე ვერ წავიკითხო ისე და ამ დიდებული ქადაგება ეს დიდებული ქადაგება ამ ჩემი არასწორი წაკითხვით შეიძლება დაიჭრილოს და მაშინ მაპატიეთ მაგრამ მე ყოველნაირად ვეცდები რომ აი ეს არაჩვეულებრივი ქადაგება მოგაწოდოთ თქვენ ვესაუბრეთ რომ ესე იქნება ოღონდ თქვენგან დიდი ყურადღება გჭირდება ნახეთ როგორ იწყებს აი პროლოგივით გაბრიელი ძმანოდა დანო იგავი მთესვარისა და თესლისათვის თქმული უფლის მიერ და დღეს ჩვენგან მოსმენილი გვასწავებს ჩვენ ძმანო ქრისტიანენო თუ ვითარი მოქმედება აქვს სწავლასა და ქადაგებასა მოძღვართასა გულთა ზედა მსმენელთას ესე ყველაფერი გასაგებია ესო იგავიო უპირველესყოლისა გვასწავლის იმას როგორი დიდი მოქმედება აქვს მოძღვრის მიერ ნაქადაგას სიტყვას მრევლზე რა თქმა უნდა თუ მოძღვარი ამბობს ჭეშმარიტს მართლმადიდებულს წმინდა მამებზე დაბნობის და რა თქმა უნდა თუ მრევლი არის ჭეშმარიტი ქრისტიანი და უსმეს გულმხურვანი ღვთის სიტყვა არც ცოცხალი და ძლიერი იგი მიწვდება ძვალთა და ტვინთა მაშასადამე მას შეუძლია გამოცვლა და გაუმჯობესება კაცის ბუნების გარნა საყვარელო ძმანო ესრეთი საკვირველი ძალი ღვთისა ღვთის სიტყვისა მხოლოდ მაშინ მოქმედებს შენ გულში ოდეს შენ არ დააბრკოლებ მოქმედებასა მისსა არამედ სრულიად მიუშვებ მას ოდეს არ უშლი და არ აყენებ მოქმედებასა მისსა არამედ სრულიად მიენდობი და მიანებებ თავსა შენსა და თვით შენს შეეწევი შენითა ჭკუითა
და ნებით. გარდა საუბედუროდ ნაცვლად ამისა, სიტყვა ღვთისა შევარა გულსაშინა შესა, ნახავს მრავალთა დაბრკოლებათა. აი ამ დაბრკოლებაზე ზუსტად ეს ქადაგება და ეს იგავებს. რომელნი დაასუსტებენ და დააყენებენ მოქმედებასა მისსა. ესე იგი სამი ვარიანტი. ერთი რომ თესლი ვარდება გზაზე და ამით არ აღორძინდება, მეორე რომ ვარდება კლდეზე და არ აღორძინდება, მესამე რომ ვარდება ეკლებში და თუმცა იწყებს აღორძინებას და მაინც ბოლომდე ვეღარ აღორძინდება. აი რას ნიშნავს ესე იგი ეს სამი ვარიანტი. თესლი დავარდა გზასა ზედა. პირველი დაბრკოლება არის სუსტი და დაფანტული გონება კაცისა. ყოველი საქმე ძმანო ქრისტიანენო მოითხოვს კაცისაგან ყურადღებასა და ბეჯითობასა. აი წარმოიდგინეთ ეხლა ესე იგი პირველი აუცილებელი თვისება ღვთის სიტყვის მიღებისა ეს არის ყურადღება და ჩვენ ამას ადვილად ვაკეთებთ რაც გვიყვარს. აი მაგალითად უდიდესი ყურადღებით უსმენ აი თქვა ზოგს არ შეუძლია ერეგუება არ შეუძლია რომ სერიალს არ რა დიდი ყურადღებით უსმენ ზოგი ძმანო და დანო გადაირევი შესწრებული ერთ მოხუცი ოჯახში ვიყავი და სამი მოხუცი იყო ერთი მეზობლიდან მოვიდა ეთქვა ან ტელევიზორი არ ქონდა ან აბუჭებული ან ერთად უყურებდნენ და ისეთი კაი ხალხი მოხუცებულები ისეთი კარგი ერთმანეთს მოვესიყვარულეთ ყველაფერი და რო დაიწყო კინო გაითიშე საერთოდ რაღაც ყურადღება ჰქონდა ისე უყურებდნენ გავოც აი ესეთი ყურადღება საჭირო ძმანოდა და ან კაი ზოგ სერიალი არ აინტერესებს აი ფეხბურთს რო უყურებს კაცი და არ აინტერესებს არაფერი დიდი გულშემატკივარი როა და აი ესეთი ყურადღება თუ არ იქნა და აქ მე მოვალთ ადამიანები ან კითხულობ ლოცვას ან კითხულობ წმინდა მამის და იქ ნული ყურადღება აი ესეც კი წარმოაჩენს თუ რაოდენ დამძიმებული ვარ ძმანო და დანო უყურადღებოდა არა მოყვარული ღვთისა. ესე იგი ხო მე აქ ერთი რამ მინდა ადრეს გამიმეორებია აი მინდა ეს მაგალითი იცოდე თქვენ რომ ყოველთვის ნორმალური ადამიანი ყოველთვის ჭკვიანი ადამიანი რა საქმესაც აკეთებს დიდ ყურადღებას მოიკრებს ხოლმე. ამიტომ აი ზუსტად ღვთის სიტყვის მოსმენის დროს უდიდესი ყურადღება უნდა მოიკრიბოს. ნაპოლეონი თქვენ ხშირად მითქვი ესეც რას აკეთებდა ეს კაცი იცით? რაიმე რომ უნდა მოეფიქრა ის ძირითადად საომარ მოქმედებებზე ფიქრობდა და აი როდესაც რაღაცა ქონდა გადასაწყვეტი ესე იგი ითიშებოდა თავის თავში უდენად დიდ ყურადღებას იკრებდა. გვერდზე ზარბაზნები რო გასრულიყო არ ესმოდა ძმანოდა და ბევრს შეუჩნევია რომ ამ ესეთი დიდი კონცენტრაციის და ყურადღების დროს დუღდა კაცი ესე იგი ასე ოფლი და ასე დუღდა ესე იგი და მე როცა უკვე გადაწყვეტა რაღაც თავის ალს ესე იგი თავის ფიქრში გადაწყვეტა თუ რა უნდა მოემოქმედდა ესე იგი რა უნდა გაეკეთებინა აი უკვე რომ საჭირო აღარ იყო ფიქრი აი ისევ მოდიოდა მოიწვია რამხელა და ისევ ესმოდა ყველაფერი არ ესმოდა თურმე არაფერი აი ესეთი უდიდესი ყურადღება გმართებს მანდა და მაშინ როცა ღმერთი დაინახავს ესეთ დიდ ყურადღებას თქვენსას იმ წამსვე დიდად გაიხსნება ქრისტიანობა თქვენში იმ წამსვე დიდად გადმოვა მადლი ღვთისა და ხა თუ მოხვედი და ისევ იმაზე ფიქრობთ რა გავაკეთო ხა რა ვჭამო და იქ ხვალ რა გავაკეთე ბიზნესი მაგ და ესე მე იმიტომ არ მოდის მადლი ღვთისა